ჩვენთან ერთად და არა ჩვენთვის მიმდინარე წელს ამ სლოგანით აღინიშნება დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღე. სოფლიოს არაერთ ქვეყანაში დაუნის სინდრომის შესახებ ცნობადობის ამაღლების მიზნით სხვადასხვა ღონისძიებები იმართება. ღონისის მუნიციპალიტეტის მერმა დავით შერაზადიშვილმა სოციალური და ჯანდაცვის სამსახურის უფროსთან იროდი უგრეხელიძესთან ერთად საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციის სოციალური საწარმო ბაბალეს მიერ წარმოებული ჭრელი წინდებითა და ტკბილეულით ღონისის სარეაბილიტაციო საგანმანათლებლო ცენტრის განთიადის ბენეფიციარებს მიულოცა და ტრადიციულად სამახსოვრო ფოტოებიც გადაიღო. ღონისის მუნიციპალიტეტი წელსაც ტრადიციულად დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღეს შეუერთდა. ამ დღესთან დაკავშირებით ჩვენ ჩავერთეთ ჭრელი წინდების კამპანიაში, შევიძინეთ წინდები და მისი გაყიდვიდან შემოსული თანხა მთლიანად მოხმარდებათ ამ ადამიანებს. მუნიციპალიტეტის მთავარ ვალდებულებას თანასწორუფლებიანი და თანაბარი გარემოს შექმნა წარმოადგენს იმისათვის, რომ ამ ადამიანებმა თავი ინტეგრირებულად იგრძნონ. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს და ვისურვებდი, რომ გვეცხოვროს საზოგადოებაში, სადაც არასოდეს არ დაეთვლიან ქრომოსომებს. 2011 წლიდან გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მიერ აღინიშნება 21 მარტი დაუნის სინდრომის მსოფლიო საერთაშორისო დღე. წლევანდელი დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღის სლოგანი არის ჩვენთან ერთად და არა ჩვენს გარეშე, ჩვენი თანამონაწილეობით. Და მეგობრები არ ითვლიან ქრომოსომებს და ასე შემდეგ. ყოველ წელს არის სხვადასხვა სლოგანი, რომელიც ემსახურება ჩვენი ცნობიერების ამაღლებას და ჩვენი მოვალეობა საზოგადოებას აუხსნათ, რომ ჩვენ ყველა ერთნი ვართ. დაუნის სინდრომის მსოფლიო დღე 21 მარტი გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ეგიდით 2011 წლის 10 ნოემბერს დაწესდა და მისი მიზანია საზოგადოებას მიაწოდოს ინფორმაცია დაავადების შესახებ. მოხდეს დაავადებულთა უფლებების დაცვა და მათი მონაწილეობა აქტიურ ცხოვრებაში.